BMG ახლა საქართველოში ბიზნესის კეთება შეერთებულ შტატებსა და ბრიტანეთზე მარტივია. Doing Business 2019-ის კვლევას გამოცემა Bloomberg-ი ამ სათაურით გამოეხმაურა და სტატიაში ვრცლად განმარტა, რომ საქართველოში ბიზნესის კეთება უფრო მარტივია ვიდრე სხვა ქვეყნებში. მე-6 ადგილზე ვართ ამ რეიტინგის მიხედვით. ეს ერთი ამბავია და ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა გასული კვირის ბოლოს კიდევ ერთი განსახილველი თემა ერთგვარი დაპირება გახდა, რომელიც მეორე ტურამდე მთავრობის ხდომის პარასკევის ხდომაზე მოვისმინეთ და რომლის მიხედვითაც მომავალი წლის ბიუჯეტში მცირე კორექტირება უნდა შევიდეს და თანხები ოდნავ სხვაგვარად გადანაწილდეს. მოკლედ ჯამში ძალიან ბევრი თემა დაგვიგროვდა საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარესთან სასაუბროდ. მე არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ ყოველთვის მოხარული ვარ, რომ მხოლოდ უმასპინძლო ირაკლი კაუზანაძეს, არამედ მოხარული ვარ, რომ მისი კომუნიკაცია ბიზნეს მედიასთან და ზოგადად მედიასთან არის წყობრი, მუდმივი და ამისთვის მადლობელი ვარ. ირაკლი კაუზანაძე, საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე საქმიანი დილის სტუდიაში. დილამშვიდობის, ბატონო ირაკლი, ბედნიერ დღეს გისურვებთ და მადლობთ, რომ იწყებთ დილას ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის, გიორგი, მოგესალმებით, მეც მიხარია თქვენთან მოსვლა, იმიტომ რომ თქვენი გადაცემა ერთ-ერთი ყველაზე მაღალკვალიფიციურია და თქვენი ჟურნალისტები, რომლებიც პარლამენტთან მუშაობენ, იმდენად მაღალკვალიფიციურია, რომ ჩვენ ერთმანეთს ხანდახან მგონია, რომ ჟესტიკულაციითაც გიუგებთ. და ისინი ყოველდღიურად პროგრესს განიცდიან ჩვენ სფეროში, ფინანსებში და ეკონომიკაში და მეც და ჩვენი კოლეგებიც ამას გრძნობთ ყოველდღიურად. კოლეგის ხსენებაზე ზუსტად 10 დღის წინ თქვენმა კოლეგამ, ბატონმა რომან კაკულიამ მადლობა ასეთ შეფასებისთვის, ბატონ ირაკლი, ზუსტად ესე დაიწყო და რა მიამატა. აქ რომ მოვდივარო, რაღაც საერთოდ არ მეუცხოვება გარემო, იმიტომ რომ მგონიაო, რომ რაღაც შინაურებში ვზივარო, თანამშრომლებში ვზივარო, იმდენად უყურებო თქვენ გადაცემას. მადლობა ყველა შემთხვევაში. ცხადია ვსაუბრობთ საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარესთან, ბატონ ირაკლი, ვსაუბრობთ კომიტეტის ფარგლებში, სასაუბრო მართლაც ბევრია, მაგრამ ჩვენ ვერ ავწდებით უმთავრეს ამ კომიტეტის თავმჯდომარის შეფასებას მთავრობის ეკონომიკური ბლოკის საქმიანობისა. მე მაინტერესებს ირაკლი კაუზანაძის დამოკიდებულება, სად არის ხარვეზები და სად არის მიღწევები. ჯერ ანგარიში არც ერთი ახალი მინისტრისგან, ეკონომიკის და ფინანსთა მინისტრებისგან პარლამენტს არ მოусმენია, მიუხედავად იმისა, რომ 100 დღეზე მეტია ისინი ფაქტობრივად რაც საკუთარ თანამდებობებს იკავებენ. ვიდრე მათ ანგარიშებს მოვისმენთ. შეფასება შენ უნდა გააკეთოს საერთაშორისო სტანდარტებით მედია. თუმცა პარლამენტიც არის ერთ-ერთი ამ შემთხვევაში მაკონტროლებული. ვიდრე ჩვენ მათ კითხვებს დავუსვამთ, ან თქვენ მოისმენთ ანგარიშს, გიორგის კითხვას გავაგრძელებ, თქვენ როგორ აფასებთ და დაინახეთ თუ არა ის რეფორმები, რომელიც ფაქტობრივად ამ მთავრობის პატარა მთავრობის უკვე დამტკიცების შემდეგ იყო მოლოდინი პარლამენტის მხრიდან. მოდი ასე შევხედოთ ამ საკითხს. მე ჩემი კომპეტენციის ფარგლებში თან მაქვს საქმე, მე მაქვს რამოდენიმე სტრუქტურასთან პირდაპირ უშუალო შეხება და მათი ზედამხედველი ვარ. ჩემ სფეროში არის რამოდენიმე სახელმწიფო სტრუქტურა, ეს არის ფინანსთა სამინისტრო, ფინანსთა მინისტრი, ეს არის ეროვნული ბანკის და ასევე სახელმწიფო აუდიტის სამსახური. ეს სამი სტრუქტურა და მასთან დაკავშირებული ორგანიზაციები, რომელსაც ჩვენ კურირებთ. და აქედან გამომდინარე, ნაწილობრივ ეკონომიკის სამინისტრო, რომელიც პირდაპირ უშუალო კონტროლის ქვეშ არის დარგობრივ ეკონომიკის სამინისტროში, მაგრამ უშუალოდ ჩვენ სფეროშია ფინანსური ბლოკი. აქედან გამომდინარე, შემიძლია გითხრათ, სად არის მიღწევები და სად არის ასე ვთქვათ პრობლემები. პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ მიღწევად უნდა ჩაეთვალოს ეს არის მაკროეკონომიკური სტაბილურობა, რომელიც ჩვენ ქვეყანაში გვაქვს და ეს რეალობა არის. და მე ვფიქრობ, ნებისმიერი ქვეყნისთვის საფუძველს წარმოადგენს წესრიგს. მეორე, ასევე მე ვფიქრობ ფინანსური სტაბილურობა, რომელიც ქვეყანაში გვაქვს და უმნიშვნელოვანესია და ბოლო წლებში ფინანსურ ბაზრებზე ყოველთვის რყევები იყო, მაგრამ ჩვენ ეს არ გქონია. ეს არის ეკონომიკური ზრდა. ასე მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვინდა რომ უფრო მეტი იყოს ეკონომიკური ზრდა, მაგრამ სტაბილურად ჩვენ 4.5%-იანი ზრდა გვაქვს, ასე გეგმავთ, მაგრამ დაახლოებით 5%-იან ზრდაზე გავდივართ. წელსაც მაგალითად ბიუჯეტი, სახელმწიფო ბიუჯეტი ჩვენ 2018 წელს
სახელმწიფო ბიუჯეტზე გვაქვს საუბარი და გეგმილი გვაქვს 4.15%-იანის და მაგრამ 9 თვის შესრულება გვაქვს ახლა პარლამენტში მიღებული და 4.19%-იანის და გვაქვს. ეხლა რამდენად აისახება ეს მოსახლეობაზე ამას მე მომდენო თქვენ თუ კითხებს და ამისოთ ნახავთ, მაგრამ რეალურად 4.13%-იანის და გვაქვს. მეორე შემდეგი სადაც მე მიღწევას ხედავდი ეს პროფესიულად მინდა გითხრათ, ეს არის ფისკალური და საბიუჯეტო დისციპლინა, რომელიც ამ ქვეყანაში არსებობს და ამას აღნიშნავს ნებისმიერი საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი და პირველ რიგში სავალუტო ფონდი, რომელიც ყველა თავის მის ანგარიში, რომელიც ახლა თუნდაც სავალუტო ფონდის მისია იყო და რომელმაც აღადგინა შეხვედრები საპარლამენტში და ეს ყოველი მისიის ჩამოსვლის დროს ჩვენთან შეხვედრას აკეთებს, ამას აღნიშნავს ხაზს უსვამს. ეს არის მე ვფიქრობ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და შემდეგი საკითხი. ტრადიციული პრობლემა ამ ქვეყნისთვის ეს არის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი. მიმკვიდრეობითი პრობლემა დამოუკიდებელი საქართველოს შექმნიდან დღემდე, ხო? ჩვენ მქონდა და გვაქვს და დღესაც გვაქვს 12% და 8%-მდე ჩამოვედით. შემცირდა დაახლოებით შარშან თუ მე არ მეშლება 530 მილიონი დოლარი შემცირდა და ამან მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა და ასე შემდეგ და ასევე როგორც თქვენ ახსენეთ ახლა doing business-ში წარმატება, ხო? დაუშვოთ. ეს მნიშვნელოვანი მოვლენებია, რომელიც მე ვფიქრობ, რომ აი წარმატების კუთხით უნდა დასახელოთ. პრობლემა. ინფლაცია ჰქონდა შარშან. ახლა თუ თქვათ პრობლემების კუთხით წავალთ. იხსენები ჩამოგითვალეთ ჩემს სფეროში, ფინანსურ სფეროში არ გადავდივარ სხვაგან. ინფლაცია იყო მაღალი შარშან, 6.9%-ზე იყო ინფლაცია, მიუხედავად იმისა, რომ დაგეგმილი დაბალი ჰქონდა, მაგრამ წლევანდელ წელს ტარგეტი ინფლაციის არის 3% და 2.6%-თან ვარ. და შარშან კონკრეტული გარემოებები არსებობდა და წელს ეს გარემოებები ფაქტობრივად უკვე შარშანდელ ბაზას სტარდება. შარშანდელ ბაზას სტარდება, მართალი ბრძანდებით, ამიტომ ხარ თქვენ ჯგუფი კვალიფიციური და სხვა მკითხოს არ დასვამდა შარშანდელ ბაზასთან ვარდარებ და შარშანელთან შედარებით ინფლაცია არის წელს მიზნობრიდან ახლოს, მიზნობრის ქვემოთ და ამას აკონტროლებს ცენტრალური ბანკი. აქედან გამომდინარე ის პროცესები, რომელიც ამ თვალსაზრისით არის, აი სად არის პრობლემა, სად არ არის პრობლემა. სად გვინდა ჩვენ? სად გვინდა რომ უფრო მეტი წინსვლა გქონდეს ხო რეფორმებში? ანუ მაგალითად ვისურვებდი რომ იგივე საპენსიო რეფორმა, რომელიც ჩვენ მივიღეთ კანონი, ხო ჩვენ შეგვიძლია ბევრად ადრე გავიკეთებია. და საპენსიო კანონი რეფორმა დაგვეჩქარებია. დეპოზიტების დაზღვევა. თქვენ მოგეხსენებათ, აი თქვენ გუნდში შეიძლება ამასთან დაკავშირებით. მე მაგალითად ეს კანონი დაახლოებით მინდოდა რომ გქონოდა 10 წლის წინ. შარშან მივიღეთ. და ერთადერთი ბოლო ქვეყანა ვიყავით საქართველოს, ვინც დეპოზიტების დაზღვევასთან დაკავშირებით. შეგაწყვეტნებთ საპენსიოსთან დაკავშირებით მინდა გითხოთ. მიუხედავად იმისა, რომ ვიცით, რომ მიანვრიდან ამოქმედება იყო დაანონსებული არაერთი პროექტი, რომელიც საზოგადოებას გააცნობდა, ამ ნაწილის შეფასება როგორია თქვენ? კმაყოფილი ხართ იმით, რაც საზოგადოების ინფორმირების კუთხით კეთდება, თუნდაც ამ ნაწილში და იმით, რომ დღეს რიცხვები კონკრეტულად რამდენი სავალდებულო პენსიონერი გვეყოლებათ, რა რაოდენობის თანხაზე იქნება, ასე კონკრეტულად რომ ეს რიცხვები ჩვენ თქვენ თუ იცით სიამოვნებით მოვასწრებთ. მე მაგალითად ვფიქრობ, რომ იმ კუთხით ვამბობ, რომ საპენსიო რეფორმა ჩვენ ბევრად უფრო ადრე უნდა გავიკეთებთ, ვიდრე ვამბობთ. ეს არის ერთ-ერთი ფუნდამენტური რეფორმა, მაგრამ იმ თვალსაზრისით, რომ ამ საკითხს მოსახლეობამდე კიდევ უფრო მეტი დაყვანა, პოპულარიზაცია ჭირდება, ადამიანებს უფრო მეტად უნდა აუხსნათ, ჩართულობა მეტი უნდა იყოს, აქ არის აშკარად ამ თვალსაზრისით დეფიციტი არის ინფორმაციის მიწოდებით და ამ საკითხს ჭირდება უფრო მეტი პოპულარიზაცია, ეს ცალსახად არის. სოციალური საკითხები რახან მთავრობა შევეხეთ, ანუ ერთია რომ მართველი ძალის მიერ არის დეკლარირებული ეს სოციალური პრობლემები და სიღარიბე, მე მესმის თქვენი ჩართულობა, თქვენი პოზიციიდან გამომდინარე, მაგრამ მეორეს მხრივ როგორ უნდა მოხდეს ამ ყველაფერთან ბრძოლა, რომელიც მთავარ გამოწვევად სახელდება მართველი ძალისა. ეხლა მე სწრაფი რეცეპტი ამისი რო არ არსებობს, სიღარიბე ეკონომისტები პრობლემა არის დასაკვირველი, ეხლა მთავარი საკითხი არის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ეს ეკონომიკური ზრდა რაც არის და ამავე დროს მოვახდინოთ აი როგორც ამბობენ ეკონომიკის ინკლუზიური ზრდა. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ზრდა როგორმე მიტანილი იქნას თითოეულ ოჯახამდე, რომელიც საქართველოში არის. ამ მიმართულებით ჩემს სფეროში, ისევე აი ჩვენი მიმართულებით ახლა უბრუნდები იმ კომიტეტს, სადაც არის, ხო? ერთ-ერთი მთავარი საკითხი ჩვენ რომელიც გქონდა და რომელსაც ჩვენ ვიხილავთ და თქვენი გადაცემების კუთხითაც არის ამ ჭარბალიანობასთან დაკავშირებული საკითხი და ეროვნულ ბანკთან რეგულაციებთან დაკავშირებული საკითხი. ახლა
საქართველოში ამას ეძახიან ჭარბვალიანობას, ბატონო გიორგი, მაგრამ საერთაშორისო ტერმინოლოგიაში, იგივე სავალუტო ფონდი, ევრობანკი, სადაც მე მუშაობდი რაღაცა, აი ამ თემას უძახიან პასუხისმგებლიან დაკრედიტებას, ხო? იმ დაკრედიტებას ეს ტერმინი გამოიყენება და ასე შემდეგ. თქვენ ხშირად უძღვნით ამ თემას გადაცემებს და ასე შემდეგ. ეხლა დაახლოებით 650,000 კაცი იყო თუ ქართველი თუ საქართველოს მოქალაქე შავსიაში საკრედიტო შავსიაში აქედან გამომდინარე, რომელთაც დაახლოებით შეზღუდული ჰქონდათ სესხებთან ცდომა და ასე შემდეგ, ხო. მე ვფიქრობ, რომ აი ერთ-ერთი პრობლემა, რითაც დაუშვათ იგივე სიღარიბესთან ბრძოლასთან დაკავშირებით არის, ხო, ეს ერთ-ერთი მიმართულება, სადაც ჩემი კომპეტენცია არის ამ ჭარბვალიანობის თემის მოგვარება. უფრო ფართე მასშტაბით რო წავიდეთ, ეს არის დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნა. ამას სჭირდება ინვესტიციების მოზიდვა, ინფრასტრუქტურული პროექტების უფრო სწრაფი განხორციელება და ასე შემდეგ. ამას თუ ბიუჯეტს მიუბრუნდებით ჩვენ ბოლოს, როდესაც ახლა 2019 ბიუჯეტზე წავალთ, იქ ვისაუბრებთ. ეხლა თუ ჭარბვალიანობასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ, ამ ჩემი კომპეტენციის ფარგლებში მინდა გითხრათ, რომ აქ ხედავ ერთ-ერთ თემას, სადაც ჩვენ შეიძლება შევამსუბუქოთ თვირთი ადამიანებზე და ამ მიმართულებით იმ რეგულაციებზე, რომელიც მაინც მის გამომწვევ მიზეზებზე მინდა ბატონო ირაკლი თქვენი აზრი. ანუ გავიგე ეს ტერმინოლოგია ჯამში აღრევიდან ყველაფრიდან გამომდინარე. ისიც გავიგე რომ თქვენ ამ პრობლემას სახავთ რომ რეალურად არის, მაგრამ რა არის მისი გამომწვევის მიზეზები? ამაზე ნაფიქრია და იმედია გარკვეული ანალიზიც გაკეთებული გაქვთ და თქვენი აზრი მაინტერესებს. მე ვფიქრობ ეს არის ისტორიული პრობლემები და არ არის მარტო ყოველდღიური. მე გითხარით ეს არის ჭარბვალიანობის გამომწვევი მიზეზი, პირველ რიგში ეს არის უმუშევრობა და შემოსავლების სიმწირე პირველ რიგში. მეორე საკითხი, რაც ამ მიმართულებით შემიძლია პირველ რიგში გავიხსენო, ეს არის უპასუხისმგებლო დაკრედიტება. ამ შემთხვევაში, როგორც გითხარით, პასუხისმგებლიანი დაკრედიტება აქ მე ვგულისხმობ საპროცენტო განაკვეთით დაშაშვების ზღვრის არქონასაც. მათ შორის გასაკუთრებული ახლა ჩვენ გქონდა ის შემთხვევები, როდესაც ზღვარი ზემოთ იყო. ჩვენ ახლა შევზღუდეთ თქვენ იცით და ეს გამჩამოვიტანეთ. იყო არასაბანკო საკრედიტაციების რეგულაციის არქონას საერთოდ და ამ მიმართულებით შარშან პარლამენტმა მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი კანონი, რომელიც და თითქმის 7 თვის განმავლობაში მუშაობდით და ამ მიმართულებით ბევრი საკითხია, ფუნდამენტური საკითხია იქ ჩადებული, რა უნდა გააკეთოს ცენტრალურ ბანკად და ამავდროულად. ეხლა პასუხისმგებლიან დაკრედიტებას არ ვეხები, ზედამხედველობის ნაწილში გადმოვდივართ, რომ თქვენ თუ გახსოვთ, ჩვენ ეროვნულ ბანკს დაუბრუნეთ ფუნქცია ზედამხედველობის, ხო, ფორმალურად. იქ ერთ-ერთ საკითხად ჩავდებით, რომ ეროვნულ ბანკმა უნდა გააკეთოს ზედამხედველობა საფინანსო სექტორის არასაბანკო ნაწილს, ხო? იქ სადაც ზედამხედველობა საერთოდ არ იყო განხორციელებული. ეს ფუნქცია მივეცით ეროვნულ ბანკს, ეს არის დაწყებული. მათ შორის მოზიდვის ნაწილში, ხო? ფიზიკური პირები იზიდავდნენ სესხებს და დეპოზიტებსაც მათ შორის, იქ სადაც არ იყო და ამიტომ ათეულობით 1000 არ მინდა თქვა, შეიძლება 1000-ობით ადამიანი საქართველოს მოქალაქეს გაუბედურდა, იმიტომ რომ გააკეთეს მოზიდვა ზედამხედველობა არ იყო და ეროვნულ ბანკს აქ ზედამხედველობა დაწყებული. თქვენ ამბობთ, რომ ეს არის გაღარიბების მიზეზი, მაგრამ ეს ადამიანები ხო იმიტომ მიმართავდნენ ამ გვარ სესხების აღების, თქვა სხვადასხვა სტრუქტურებს, ადამიანებს, კერძოებებს, რომ მათ ეს თანხა ჭირდებათ, იმიტომ რომ ღარიბები იყვნენ. ანუ აქამდე როგორ მივედით? ამიტომ გითხარით, რა ერთ-ერთი პირველი რაც მე დავასახელე, ეს არის უმუშევრობა და შემოსავლების სიმწირე. ეს არის ერთ-ერთი მთავარი პირობა, რაც არის აქ და მე ჩამოვთვალე მე სხვა საკითხები. და ამ თვალსაზრისით ასევე ერთ-ერთი საკითხი იყო აქ, რომ საბანკო სისტემაში კონცენტრაციის მაღალი დონე. აი რაც მე ჩამოვთვალე, რატომ სად არის თქვათ ეს პრობლემები, აი ჩამოვთვალე და დაახლოებით დახასიათებად გაიგეთ. ტერმინოლოგია არ გიყვართ, მე ვცდილობ რომ თავი შევიკავო, თან პროფესიონალ ბანკით არ მაქვს საქმე, მაგრამ ჯამში ყველაფერი რაზეც ვსაუბრობ, ბატონო ირაკლი, იყო სახელმწიფოს დისკრეცია, მათი გასაკეთებელი იყო, მეტი რეგულაცია, თქვა საჭიროების შემთხვევაში მეტი ზედამხედველობა. აი ეს უკვე მივადგე იმ ტერმინს, გაზულუქების პირობებში. მე არც ოვერპროფიტზე და არაფერზე ამ წუთში არ ვეხები, მაგრამ თუ რაღაცაზე სახელმწიფოს ხელი იყო გასაკეთებელი, თქვენ ძალიან დიდი
ბერკეტი? ცვლილებები და ბერკეტებით სამცველებებიდან გამომდინარე მიეცით ერთი წლის წინ ეროვნულ ბანკს მათთან ერთად მუშაობისას. გულისხმობ, რომ პრეცედენტი ამ ტიპის და ამ მასშტაბის საკანონმდებლო ცვლილებებისა გაერთიანებულად ეროვნულ ბანკს თავს არ ყოფილა. ბევრი რამ მოგვარდა. პროცესიც დაიწყო. 67-მდე ჩამოვიდა მიკროსაფინანსო ორგანიზაციების სხვადასხვა ორგანიზაციები საერთოდ გაუქმდნენ ამ შემთხვევაში. ეხლა მივადექით იმ ზღვარს, რომ პასუხისგებლიანი დაკრედიტების ლოზუნგით ჩვენაირ ადამიანებს შეიძლება შეეზღუდოს, მოდი მარტივ ენაზე ვიტყვი ჩვენ მომაყურებელმა გაიგოს განვითარების საშუალება. მე რატომ უნდა შემეზღუდოს ის, რაც შეიძლება ვთქვათ დაბალშემოსავლიანს, იგივე იქ 1000 ლარზე საუბრობდნენ და 1000 რაღაც თქვენი აზრი მაინტერესებს ამ თემაზე. ამაზე კი პასუხებ და არ გამომჩება არც ერთი დეტალი მაგნატილში. ოღონდ ერთ რამეს დავამატებ, იქ სადაც ჩვენ ფუნქცია მივეცეთ ეროვნულ ბანკზე დამხედველებს არ გამოგჭეთ, მე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო იქ არაპროფილური აქტივების გატანა. აი მაგ დავიწყეთ ჩვენ და ერთ-ერთი უმსხვილესი ბანკიდან, სხვათა შორის იმ ბანკის სასარგებლო მათაც დაწყებული ჰქონდათ პარალელურად ეს პროცესი ბანკის დემერჯინგზე საუბარი ადრეც ჰქონდათ დაწყებული, ჩვენი პროცესიც დაემთხვა და ამ ბანკმა ეს გააკეთა, ლონდონის ბირჟაზეც მოხდა მისი გატანა, მისი ნაწილების გატანა და აი ამ კანონის დონეზეც ჩავდივით ჩვენ, რომ არაპროფილური აქტივები გატანილი იქნას, ასევე უმნიშვნელოვანესი საკითხი ჩავდივით ჩვენ იქ, რომ ადმინისტრატორები და ადმინისტრატორებს ჩვენ არ გულისხმობთ მარტო სამეთვალყურეო საბჭოს და მენეჯმენტს, რომ იქაც გავაკეთეთ, რომ აი გახსოვთ თქვენ ალბათ მოგეხსენებათ, რომ ესეთი წინადადებებიც კი იყო, რომ ბანკში მიგვაქვს წინადადება და მე ეს წინადადება თითქოს არ არის განხილული, მაგრამ ეს ბიზნეს წინადადება გარკვეული პერიოდის შემდეგ ხედავთ, რომ ბანკის მენეჯმენტა მიითვისა და სადღაც წავიდა. ესეც კი ჩავდევით კანონის დონეზე, რომ მსგავსი რაღაცება და ამიტომ ბევრი ეს არის უმნიშვნელოვანესი პაკეტი, რომელიც ზედამხედველობის კუთხით განახორციელეთ და პარლამენტს აი თითქმის 7 თვის განმავლობაში კომიტეტში ამაზე მუშაობდით და განხორციელეთ. ეხლა რაც თქვენ ბრძანეთ. მივადექით ამას, ხო როგორ უნდა მოხდეს? აი ჩემი ფუნქცია იყო მთელი ამ ხნის განმავლობაში, რომ მსგავსი რაღაცა არ მოხდეს ამ ჭარბვალიანობასთან, პასუხისმგებლიან დაკრედიტებასთან დაკავშირებით. ორი მომენტი უნდა გავაკეთოთ აქ. ვის შეუძლია რომ არეგულიროს ეგ საკითხები? ეს რომ ჭარბვალიანო პასუხისმგებლიანი დაკრედიტება განხორციელდეს ამ ქვეყანაში და ზედამხედველო გაქვს. ერთადერთი სტრუქტურა არის საქართველოს ეროვნული ბანკი. ჩემი ფორმულა გახლავთ ასეთი. საქართველოს ეროვნული ბანკი არის დამოუკიდებელი სტრუქტურა, დამოუკიდებელი ინსტიტუცია. ეს არის გარანტირებული საქართველოს კონსტიტუციით ჩაწერილი და საქართველოს ორგანული კანონით ეროვნული ბანკის შესახებ. თქვენ ერთ-ერთ კოლეგას აქვს ესეც სიტყვა წერტილი. წერტილი, მართლაც წერტილი. ხო, წერტილი. ეს წერტილი მასე თქვენი კოლეგის დამსახურებით. ლევან კობერიძე მაჩუქა წერტილი. ხო, წერტილი მე გამოვიყენე პირველად, მაგრამ 2008 წელს სხვადასხვა სიტუაციებიდან გამოვიყენე. წერტილი. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეროვნულ ბანკმა არ უნდა გააკეთოს კონსულტაციები სხვადასხვა სტრუქტურებთან, ვისაც ეს ზედამხედველობა ეხება. აქ ორი აზრი არის. ეს არის ფორმულა. ის არის დამოუკიდებელი, ამ დამოუკიდებლობას თუ უფრთხილდებით პარლამენტში, უზრუნველყოფთ, მაგრამ ეროვნული ბანკი ამავე დროს ჩემი წარმოდგენით და ასე ვფიქრობ, როგორც მისი ზედამხედველი სტრუქტურა, ვალდებულია რომ კონსულტაციები გაეროს ყველა იმ სტრუქტურასთან, ყველა იმ მის ქვემდგომ სტრუქტურასთან, ვისაც ეს რეგულაცია ეხება. ეს არის ფორმულა. ეს ერთი. ამ ხნის განმავლობაში მე მქონდა გარკვეული სამედიაციური ფუნქციაც. მე შევხვდი კომერციული ყველა თქვენ შევხვდით მიკროსაფინანსოების გაერთიანება, სახელმწიფო გაერთიანება, ყველასთან გულისხმობთ. რა აკრიფეთ ბატონო? ეხლა ვიგეთქვით, მოგახსენებთ. მანამდე ასევე ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელებს, სადაც მაღალ მენეჯმენტს, სადაც კომერციული ბანკების ხელმძღვანელები იყვნენ, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების როგორც ბრძანებთ თქვენ ყველა ხელმძღვანელებს და ყველა მიკროსაფინანსო მსხვილი მიკროსაფინანსო ორგანიზაციის წარმომადგენელი იყო. ბოლოს იყო ასევე ახლად არჩეული საბანკო ასოციაციის ხელმძღვანელი და რაღაც. მათ ეს საკითხები აწუხებთ. და ასევე შეხება ასევე ბუნებრივია მუდმივ კომუნიკაციაში ვარ ეროვნული ბანკის ხელმძღვანელის კატონკობაგონეთას და ეხლა ის არის უშუალოდ ამ მიმართულების ხელმძღვანელი, მანამდე მურთაზკი კორეა იყო
ჩართული ამ პროცესში მურთაზმა ეროვნული ბანკი ახლა დატოვა და ეხლა სხვადასხვა პროცესში ვართ ახალი ვიცე-პრეზიდენტის არჩევის და ეხლა ბატონი კვება ხელმძღვანელობს ამას ამ მიმართულებით და ის მუდმივად ჩართულია პროცესში. ამ ადამიანებს, ამ ორგანიზაციებს ეს საკითხი აწუხებს. მე მინდა ბატონო გიორგი გითხრათ რა უნდა ფორმულად გამოვიყენოთ აქაც. პირველი ფიზიკური პირი იქნება თუ იურიდიული პირი თავის სესხს უნდა მოემსახუროს თავისი შემოსავლით. ერთი. უფრო მეტად უფრო უკეთესად რო გითხრათ, ყველა სესხებელი თავის სესხს უნდა მოემსახუროს თავისი შემოსავლით, თავისი ლიკვიდური აქტივებით. და ის არ უნდა იყოს ვალდებული, იძულებული არ უნდა გახდეს, რომ მაგალითისთვის ამ სესხის მომსახურებისთვის გაყიდოს თავისი საცხოვრებელი თქვა ან უკანასკნელი საცხოვრებელი. ეს არ უნდა იყოს. სესხს უნდა მოემსახუროს თავისი შემოსავლებით. ამაზე უნდა შევთანხმდეთ. ამის იქით რა კოეფიციენტი იქნება, რა ნორმატივი იქნება, რომელ ციფრს ჩადებს, მე ამაზე ვფიქრობ, ეს არის ის კოეფიციენტები, ის ნორმატივი, რომელსაც ეროვნული ბანკი უნდა განსაზღვროს, მაგრამ აქ ასე შემთხვევაში ეროვნული ბანკმა აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ის ხედვები, რომელიც აქვს ბიზნესს, მაგრამ ამავე დროს საფინანსო დაწესებულებებს, რომელიც არის იქ და ზუსტად ამის გამო ეროვნულ ბანკმა გადადო 2 კვირით ის და რისთვისაც მოითხოვა ეს ვადა და აქედან გამომდინარე იყო რომ ბატონმა კოვაგონენტაძე უფროსად ეროვნულ ბანკმა განცხადება გააკეთა რომ 2 კვირით გადაავადა ეს პროცესი და ამ ხნის განმავლობაში მე ვფიქრობ მოძებნილი იქნება ეს კონსენსუსი რაზედაც ეს რეგულაცია ეს კოეფიციენტები იქნება დადგენილი და ამ ხნის განმავლობაში ეს კონსულტაციები გაგრძელდება თვითონ ეროვნული ბანკიც ამ პროცესს გრძნობს სენსიტიურია ამ ტერმინს შეგვიძლია გამოვიყენოთ ხშირად იყენებენ ქართული სიტყვანი და შემოსავლების დადასტურების ნაწილი თუ კი იქნებოდა ძალაში მეორეს მხრივ ბანკებს ისეც არ შეუძლიათ შემოსავლების დადასტურების გარშე სესხის გაცემა მათთვის ასევე რისკის გათვლა არის ერთ-ერთ დღეს სანამ ეს რეგულაცია მოქმედება მათ კისერზე მათ უნდა დათვალონ რისკი ვისთან შეიძლება რა მოცულობის სესხი გაიცეს ფაქტობრივად ამ კოეფიციენტების დადგენით ეროვნული ბანკი ბანკს ამ შესაძლებლობას ცალკეულ საფინანსო ინსტიტუტებს ამ შესაძლებლობას სრულად უქმებს და თვითონ ამბობს რომ აი ამის იქით ვერ წახვალთ ბანკებს რატომ არის ესეთი უნდობლობა საფინანსო ინსტიტუტების მიმართ რომ მათ თავად განსაზღვრონ ვის შეუძლია და რამდენი შეუძლია სესხს მოემსახურონ ცითრა აქ არის რამდენიმე საკითხი არის თუ კი შედადასტურებული შემოსავლები არის უკვე ძალაში შემოსავლების სესხის გაცემა თქვენ კითხვას როგორ სვამთ ისე დადასტურებული აქვს შემოსავლები კი ანუ ეს ნაწილი ხომ უკვე ძალაში არის ეროვნულ ბანკს ამასთან დაკავშირებით განკარგულება უკვე გამოცემული აქვს რომ დადასტურებას ან შემოსავლების დადასტურების გარშე სესხის გაცემასთან დაკავშირებით უკვე ბანკს მე ვფიქრობ საკითხი დგას ესეთნაირად რა როდესაც ფიზიკურ პირს 1000 ლარი აქვს შემოსავალი რა რაოდენობის თანხა იქნეს მიმართული სესხის დასაფარად რა მანქანებით არ დარეგდეს ხელფასი ისა კრედიტები როგორც ესე იყო 200 ლარი იქნეს მიმართული სესხის დასაფარად თუ 400 ლარი და ასე შემდეგ. აი ამ პროცესში ბატონი რა ორი თემა დამჭა ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით და სახელმწიფო ბიუჯეტზე მიიღეთ თუ არა დასტური ეროვნული ბანკის აღმასრულებელ დირექტორთან დაკავშირებით როცა თქვენ გამოითხოვეთ დოკუმენტაცია ეროვნული ბანკისგან და თქვენ ახსენეთ ახალი ვიცე-პრეზიდენტის არჩევა აქაც ტონალობა იყო თქვენი განსხვავებული კრიტერიუმები მკაცრი იქნებაო რა ბუნებრივია მივიღეთ მონაცემები და კანონის ფარგლებში მათ ჩატარებული აქვს კიდე რაღაც დამატებითი კითხვები გაგვიჩნდა და კითხვები მივართეთ ბუნებრივია და მოგცემენ პასუხებს მაგრამ ბუნებრივია გამოგვიგზავნეს აკური აზრი რა თუმცა აღმასრულებელი დირექტორი როგორც მე მაშინ ავაშ ეს არ არის ჩემი კუპა მაგრამ ბუნებრივია ავტომატურად გამოგვიგზავნეს და არის რაც შეეხება ახალ ვიცე-პრეზიდენტს ეს არის პროცესი რომელიც გაწერილია კანონში და პარლამენტი არის სრულად უფლებამოსილი ინფორმაციები და მოგაწოდოთ პირველად თქვენთან გავაჟღერებთ უგნებავთ ხო კანდიდატურა არის შემოტანილი პარლამენტში ეს არის საქართველოს პრეზიდენტმა წარმოადგინა კანდიდატურა ეს არის პაპუნა ლეჟავა პაპუნა ლეჟავას კანდიდატურა წინა კვირაში შემოვიდა უпроსტად პარასკევს შემოიტანა და მისი განხილვის პროცესი შეიძლება დაიწყოს ამ პროცესში იქნებით ბიუჯეტის ნაწილზე გადავიდეთ დღეს ელოდება საკანონმდებლო ორგანო უკვე მეორე ვარიანტს ბიუჯეტისა რომელიც 2019 წლის მთავარი ფინანსური დოკუმენტი იქნება რაც ცვლილებებს ელოდებით თუ გაქვთ წინასწარ რაიმე ინფორმაცია რომ მთავრობის ხდომაზე რაღაც სიახლეები მოვისმინეთ 2019 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით ეს არის ბოლო ვადა წარმოდგენილი
ტერმინის გადამუშავებული ვერსიის 5 ნოემბერი და პარლამენტს აქვს ვალდებულება 14 ნოემბრამდე სესიაზე განიხილოს. ჩვენ პირველი ნაწილი დავასრულეთ საკომიტეტოები, მაგრამ ახლა სესიაზე გვაქვს. მინდა გითხრათ ესეთი რამ, ჩემი ინფორმაციით, რაც ამაქვს ფინანსის სამინისტროსთან მიღებულ და დოკუმენტს ნახავ, ასიგნებები, ხარჯვითი ნაწილი პრაქტიკულად გაეზარდა 13 მილიარდამდე. აი, თითქმის 13 მილიარდამდე ესე გადამუშავებულ ვერსიას დაემატა კიდევ 270 მილიონი და 12 მილიარდ 997 მილიონი არის ხარჯვა. ან შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2019 წლის ბიუჯეტი 13 მილიარდიანი. 3 მილიონი დაგვდება. 3 მილიონი. 3 მილიონი დაგვდება. განდაცვის პროგრამაზე არამასი წელი დაუსთან. 12 მილიარდ 997 მილიონი არის ხარჯვითი ნაწილი დოკუმენტს ნახავ, მაგრამ ნუ რაც ინფორმაციები მაქვს 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტთან შედარებით პროცესი რომელიც ახლა მიდის 538 540 მილიონი თქვენ შეგიძლიათ თქვათ არის გაზრდილი ხარჯი. ნუ 9 მილიარდზე მეტით არის. სახელმწიფო 2019 წელს დახარჯავს 538 მილიონი ლარით მეც ვიდრე ხარჯავს 2018 წელს. ამ ხარჯებზეც კითხავთ აუცილებლად რომ რამდენად შეძლებს დავხარჯოთ ის რაც გათვლილი იყო ინფრასტრუქტურის ნაწილზე იყო საუბარი ოპტიმისტურად დაიგეგმაო და შესაბამისად ათვისება შეიძლება გაჭირდეს და გადავიდეს 2019 წლის ნაწილზე, მაგრამ სანამ ამაზე გადავალთ, მე მითი იმ სოციალურ მიმართულებაზე კითხოთ, რომელიც თავებისგან იქნა დაანონსებული, ჯამში რა თანხების მობილიზება დაჭირდება ბიუჯეტს იმ სიახლეებზე, რომელიც დავით სერგენკოს განმოვისმინეთ. ჩვენ ეს ეხება არასრულწლოვანებისათვის დამატებით თანხის დამატებას 50 ლარამდე ან 5 ჯერ გაზრდას და კიდევ ახალი პროგრამა, რომელიც გულისხმობს სოციალურად აუცილებლობის მუშაობის შემთხვევაში მათთვის სოციალური დახმარების შენარჩუნებას. ეს თუ არის ამის გაწერა აუცილებლად რამდენადაც მე კიდევ ერთხელ მე დაგითხრა დოკუმენტს მე ნახავ დღეს ბოლომდე, იმიტომ რომ ბიურო იქნება დღეს ამ საათზე რაღაცა რაც ინფორმაცია მე მაქვს კომიტეტი, იმიტომ რომ ფინანსის სამინისტროსთან მუდმივ კონტაქტში ვარ და ჩვენ არა კარგი კონტაქტი 70 მილიონი დამატებით დაჭირდება ამ თანხას რაც გამოცხადა, თუ მე არ მეშნება 79 მილიონ 500.000-ია, 70 მილიონი ჩვენ ვთქვათ. აქ არის საუბარი, აი ეს 50 ლარი, რაც ამ კატეგორიის ბავშვებისთვის არის გათვალისწინებული, ეს პრემიერ-მინისტრს განაცხადა მის გამოსვლაში და აი ამ ტიპის ოჯახებისთვის არის გათვალისწინებული. თუ მე არ მეშლება დაახლოებით ეს არის 154.000 ბავშვი. თუ მე არ მეშლება ეს ციფრი და 70 მილიონი ლარი არის გათვალისწინებული აი ამ თანხებში, რომელიც მე ჩამოთვალე ახლა 270 მილიონი ლარი არის დამატებით პირველი ვერსიიდან განსხვავებით, ხო? ანუ როგორც გითხარით 538 მილიონით არის 2019 ბიუჯეტი ხარჯვა ასიგნებები 2018-ისგან განსხვავებით, პირველად ვერსიაში არის 270 მილიონი და მათ შორის 70 მილიონით არის აი ეს თანხა, რაც თქვენ ძანეთ დღეს. ის ინფორმაცია, რაც თქვენ გაქვთ, ვიდრე წაიკითხავთ გადამუშავებულ ვარიანტს, 2019 წლის ბიუჯეტი ოპტიმისტურად არის დაგეგმილი და შესაბამისად მინდა რომ გამოვეხმაურო 2018-ის ნაწილსაც. აი, როდესაც საუბრობენ რომ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ათვისება, იმიტომ ვერ მოხერხდა რომ ოპტიმისტური იყო ხარჯვის ნაწილში. ანუ აქაც შეიძლება ეს პრობლემები დადგეს თქვენი გადმოსახედიდან მაინც. ეხლა 2019 წელი ნახავთ როგორ იქნება რა პირველ კვარტალს და რაღაცა. ნუ ეხლა 2018 წელი ჯერ არ დასრულებულა. ამას მეკითხებით ზუსტად რომ გავიგო კითხვა. ეხლა ოპტიმისტურს რასაც გულისხმობ, ეხლა ვიაკიხე. მე მაგალითად შემიძლია უფრო ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ შეიძლება ჩვენ 4.5%-ით დიდ კი არ დავამთავროთ, შეიძლება უფრო მეტით დავამთავროთ. 2000 ანუ ის ჩამორჩენა რაც აქვს ამორთვეში სრულად ან რაც ჩამორჩენ ხარჯვას მეკითხები? ხარჯვის ნაწილში თუ მეკითხებით, არ მგონია. ჩვენ აი 10 თვის მე უფრო ორ ნაწილად გავყოფთ თქვენ კითხვას, როგორც საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე. 10 თვის შესრულებას მიუხედავად იმისა, რომ 9 თვის შესრულება აქვს ბიუჯეტი, 10 თვის შესრულება შემოსავლების ნაწილში 240 მილიონით მეტი გვაქვს მიღებული. ბიუჯეტის შემოსავლების ნაწილში 9 თვეში მქონდა 280 მილიონი, მქონდა 280 მილიონით მეტი მიღებული ბიუჯეტში და 10 თვეში არის 240 მილიონით მეტი მიღებული ბიუჯეტს აქვს.
პროფიციტი არ მინდა ვეხმარო, მაგრამ ასეთია ნამდვილად 10 თვეში არის 240 მილიონით მეტი მიღებული ბიუჯეტში და დაგეგმილი ჰქონდა. რაც შეეხება ხარჯვას, ხარჯვაში ჩოგოქ ჩამორჩენა. ხარჯვაში არის ჩამორჩენა, მაგრამ ეხლა ის რომ ბავშვად ხარჯვის ნაწილში იყო განცხადებები რაღაცა პრობლემა შეიძლება შეექმნას, ზვავი შეიძლება იყოს და რაღაცა ისეთი, ხო, ამთავრებად ეს პრობლემა არ იქნება, რაც არ დაგჭირდება ჩვენ ხარჯვასთან დაკავშირებით, გადავიტანთ მომდევნო წელს. არც იმას გამოვრიცხა, რომ ბიუჯეტში დაგჭირდეს კორექტირება, ბიუჯეტში დაგჭირდეს ცვლილებების შეტანა. 2018 წელს სახელმწიფო ბიუჯეტზე ვარ ჩვენ პასუხისმგებელი, დაგჭირდეს ცვლილებების შეტანა. ასეთ ფინანსების მეთქვა რომ არ იქნებოდა ცვლილებები 2 კვირის წინ დაახლოებით. მე შემიძლია გითხრათ რომ ესე იგი არ გამოვრიცხავთ, იმიტომ რომ ჩვენ ცვლილებები გქონდა მეორე წელი კომიტეტის თავმჯდომარე ვარ და ცვლილებები იყო 2017-16 წლის ბიუჯეტშიც და ასევე იყო ცვლილებები 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში. არ გამოვრიცხავ 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში, აი ამ თვალსაზრისით ცვლილებები დაგჭირდეს, მაგრამ ეს ცვლილებები ერთი უბრალოდ ესეც მინდა დავამატო, ვერ მოხდება სანამ საარჩევნო პროცესი არ დასრულდება. ჩვენ ეს აკრძალული გვაქვს საბიუჯეტო კოდექსით და თურმე არ მეშლება კონსტიტუციით და სანამ საარჩევნო პროცესი არ დასრულდება, მანამდე ცვლილებები არ გასულა. მაგრამ შეიძლება ცვლილებები განხორციელდეს, რა თანხებიც იქნება საჭირო ინფრასტრუქტურული პროექტების დასრულებაში, ის თანხები იქნება მიმართული მათთვის, რაც არ დაგჭირდება, გადავა მომავალ წელს და შეიძლება პირველ კვარტალში დასრულდეს. ეს არის და ეს ამ პროცესი. შევიპირე ბატონ ირაკლი კოზანაძეს, რომ ბიუჯეტის მიღებისთანავე და ეს საარჩევნო დეკადა რო გადაგორდება, დეკადა როგორ საარჩევნოდან გამომდინარე, კიდევ ერთხელ შევხვდებით და ვისაუბრებთ 2019 წლის ბიუჯეტზე. არა, პრობლემა თვალსაზრისით არ. მადლობა საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოზანაძე გსტუმრობდა.